გამარჯობა მეგობრებო. ალბათ გინახიათ YouTube-ზე სხვადასხვა ქუქინგები, მაგრამ გინახიათ თუ არა მინი საჭმლის მომზადება მინი სამზარეულოში? რა თქმა უნდა კი. ვნახე ერთი ვიდეო, მომეწონა. ვნახე მეორე, საყვარლობა იყო. და დღის ბოლოს მივხვდი რომ მთელი პლეილისტი ვნახე. Oh my god, bro. ჯანდაბა. გამოვშტერდი რას აკეთებს ეს კონტენტი ადამიანისგან. არ გინდა არც ჭამა, არც ძილი, გინდა უბრალოდ უყურო მინი ქუქინგს. იმდენად გავგიჟდი ამ თემით, რომ გადავწყვიტე მეყიდა მინი ნივთები. We're sorry, the number you have dialed. იცით რამდენი ხნის წინ გამოვიწერე ეს ნივთები? ალბათ ერთი წელია მიდევს კარადაში. და როგორც ხედავთ, არც გამიხსნია ჯერ, რადგან ტვინში მქონდა ჩანერგილი, რომ გადავიღებდი ამ ვიდეოს და მაგის დრო დადგა. ნეტა რა გამოვიწერე კი არ მახსოვს. რამოდენიმე ნივთები მქონდა კალათაში ჩაგდებული, მაგრამ ბევრი არ გამოვიწერე, რადგან ვიფიქრე, რომ დებილობა აზრია და გამოვიწერე მხოლოდ სამი ცალი. მოდით გავაღოთ და ვნახოთ რა დევს საერთოდ. ჩემთვისაც სიურპრიზი იქნება, დამიჯერეთ. აბა, აბა, აბა. ეს რა არის? ერთი წავით. ერთი წავით უნდა გავაღო. ნახე რა პატარა რაღაცეები ერთი წავით და გავაღო. რები არის ერთი წავით? ეს ძალიან ცუდად არის გაკეთებული. What is this? ეს არის ცავაფლე. როგორ უნდა გამოვიყვენ? როგორ უნდა ეს უნდა დავიჭიროთ ცეცხლზე? ამ თითზე არ მკითხოთ რა მჭირს, მაგაზე ცალკე ვიდეო უნდა გადავიღო ჩემს საშინელ ისტორიებზე. თუ გინდათ, დალაიქეთ ვიდეო. ეს ნივთი ესეც სავაფლია. შეხედეთ, შეხედეთ, რასა? აი ეს შეხედეთ. გულები ახატია. Oh wow. ძალიან საყვარელი ვაფლები გამოვა. ორი სავაფლე რისთვის გამოვიწერე? და კიდე ერთი პატარა დრები გამოვიწერე, ღმერთო. ვაიმე და მივარდა. შეხედეთ აბა, ესია პატატუნა. ტაფა! შეგვიძლია გავაკეთოთ სადილი. იმედი ეს საღებავი არ ჩამოვა. იმედი ეს მაგის სუნია თუ მანიკურის წვერას ვიძახიან და არ ვიცი რისი სუნია. ტაფის თუ ჩემი მანიკურის. კიდე რეები გამოვიწერე, გეუბნებით, აღარ ვიცი. არ მახსოვს. აბა, აბა. ეს ჩამიდეთ ამხელა ყუთში? ეს ჩინელები რა. რა არის შიგნით? ოღონდა ეს იყო ჩადებული. რა პატარა არის. ტაფისთვის გამოვიწერე, რომ ესე მოვურია. საყვარლობა ღმერთო. ყველაზე დიდი ყუთი დარჩა. ამხელა დიდ ყუთში ეს იდო. ამ დიდ შეფუთვაში კიდე რა დევს ესეთი ყუთი? პაწუკა რა, რა უნდა იდოს შიგნით? რა არის ერთი? მიხსენით ერთი რა. ღმერთო, ჩემო ყველაფერი მივარდება დღეს. უკვე დავინახე რაც არის. პატარა ჯამი. პატარა ჯამი. რა პატარა არის? ანუ ეს ესე რომ ჰოპა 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 ბუფურიო ესე პაწაწუნა. გავრეცხო, როგორ ფიქრობთ? მგონი ასეც წავა. Well, დავიწყოთ. ნახე სამზარეულოში კიდე რა ვიპოვე. არ ვიცი რაში დაგვჭირდება, მაგრამ მაქვს. მინდა პირველ რიგში დავამზადო ვაფლი. მინი ვაფლი. ამისთვის დაგვჭირდება, უნდა გავტეხოთ კვერცხი, მაგრამ ნუ როგორც ხედავთ, ჯამი ძალიან პატარა მაქვს. რა ცუდია რომ არ მაქვს მაგიდა. ამეებისთვის პატარა სამზარეულო არ მაქვს. პატარა მაგიდა შემიძლია ვაწყო. კაროჩე, ეს არის მაგიდა რა. მინი მაგიდა. ბედნიერია კაცი და ესე დავდგა. მაგარია კაცი. კაი, ეხლა უნდა გავტეხო კვერცხი. იცით რომ ტკივა კვერცხსაც კი ვერ ვტეხავ. ერთი ხელით გავტეხავ, ხო, მაგარი აზრია. ჰუ, არა, ჩავარდა რაღაც შიგნით. ფე? აქ ურნა მაქვს თუ რამეა. იატაკზე არ ვაქცევ. უ, ჩავა. ჯანდაბა. აუ, დავკარგე. ამას ვაფშე აქ დავდგავ რა. ჭირდება რა, მე ხო ის ვარ. მასტერ-შეფი რა. ეხლა ეს უნდა ავთქვიფოთ. რეცეპტი რო არ მინახია. კაი, მკირია. რა პატარა არის, პროსტა ესე რო უყურებ. ნუ, კოვზი არ მაქვს პატარა, ამიტომ გამოვიყენებ ამას. რამდენი უნდა ჩავდო კი არ ვიცი, ცოტა გვჭირდება კვერცხი. ძალიან ნელა შვება ის რა არის. ვაიმე გაუმაზე. ძალიან რთულია პატარა ინსტრუმენტებით. რადგან აუ ის აა ფაკ. კაი, ერთი წამ ცოტა მეტი გავაკეთოთ, ხო? ვაიმე რამდენი დავასხი მაგიდაზე. რითი ვარ დაკავებული? რამდენი წლის ვარ უკვე, იცით? ახლა ავიღოთ მაგიდა მოვწმინდოთ. აჰა, არა, სუფთა ყველაფერი. კვერცხი გვაქვს. ახლა უნდა დავასხათ ზეთი. შაქარი რო არ მოვიტანე. კაი, აი, ვაიმე ზეთის მეშინია. რამდენი უნდა დავასხა კი არ ვიცი. ვაიმე, ხელები მიკარკალებს, მეგობრებო მიშველეთ. <gasps> ვსო, ვსო, ვსო. <gasps> ზუსტად. თუ კიდე, კაი, ცოტათი კიდე. გეუბნებით მინი. მე ხელები მიკანკალა. აა, მეტი არა. <laughs> რა საყვარლად გამოიყურება. ამას შეხედეთ. პატარა. რა დებილობა შტატივი არა, შტატივიც კი არ მაქვს ნორმალური. ეხლა დაგვჭირდება ცოტა ფქვილი. ხო, ეხლა ცოტა ფქვილი. ცოტა ფქვილი. ვაიმე რა საყვარლად გამოიყურება, არ შემიძლია, ეს უნდა გადავიღო. ცოტა ფქვილი. ვაიმე რა პატარა არის ყველაფერი, როგორ უნდა მოვურიო ამას? ნუ, თითქმის. რა უბედურებაა, რა პატარა არის ყველაფერი, როგორ მოვურიო? <laughs> როგორ მოვურიო? შაქარი არ დავამატეთ, ხო? ცოტა შაქარი, ცოტა მარილი. თითქოს და ეხლა ვიგონებ რეცეპტს რა, რადგან მახსენდება რა, რომ შაქარიც სჭირდებოდა, მარილიც სჭირდებოდა ცოტა. რა პატარა ლაფათკა არის რა და სულ ყოველ ჯერზე უნდა გავწმინდო, რადგან მეტ ინსტრუმენტები არ მაქვს. შაქარი. რა პატარა, რა ცოტა არის. ოპ, ეგ და მარილიც ეხლა, ხო? მარილი სულ ცოტა, ესე. ბიძრით ხელები მიკანკალებს, ისეთი პატარა ყველაფერია. მოვურიოთ. აქედან დავუდგები, რომ კარგად დაინახოთ. ჩვენიერია. ცოტა ფქვილსაც დავამატებდი. ალბათ ჯანდაბა. არაფერი არ ჩანს თქვენთვის, მაგრამ რა გავაკეთო, აბა ძალიან პატარა არის ყველაფერი. მიდგომა ძალიან რთულია. რაღაც ცოტა გამოგვივიდა. ვანილიც შეგვიძლია დავამატოთ, მაგრამ უნდა ვჭამო თუ რა ვერ გავიგე. აი, მეგობრებო, ასეთი კონსისტენცია გამოგვივიდა. რა საყვარლობა. მუდამ ვუყურებდი ამას. ეხლა რამენაირად უნდა შევწვათ. აზრი მაქვს მოფიქრებული. Wait a minute. ვიცი, გენიოსი ვარ, სანთელზე დავანთებ. სანთელი არის ჩაჭედილი. ამოვიღე, კაია, კაია. აუ, ახლა მაკრატელი მაქვს სანთელში. კაი იყოს. არ მინდა ყველაფერი დავწვა. დაცხარა, რა რთულია საჭმლის მომზადება. ეს ესე უნდოდა ნეტა? ლა დავანთოთ სანთელი და მივაბაგროთ. ვაიმე დნება უკვე, დნება. ვაიმე არა ეტევა აქ? ვინ გამოიგონა ასეთი სასანთლე? ამხელა სანთელი არ ეტევა. მაგრამ მივამაგრე. ვაიმე. მგონი დღეს ჩემ სახლს დავწვავ. არა ჯერ დგას. ჯერ ყველაფერი რიგზეა. კაი, აი, ეხლა შეგვიძლია გავაცხელოთ. ვაიმე როგორ უნდა გავაცხელო ამაზე? ესე? უეჭველი? ჯერ ვაიმე რაღაც იწვის დაბლიდან. ვაიმე! მგონი იწვის პროსტა. კაი, ცოტათი ზემოდან დავიჭერ. ვაიმე, ძალიან მეშინია რომ მაგიდას გეფიცებით რაღაც იწვის. შეგვიძლია ვაიმე ცხელი. ცხელია. რთულია აღება. აჰა. ესე დავდოთ. არა მგონია რომ ასეთი უნდა ყოფილიყო, იცი? დამეწვება. ეხლა ხელი. აი ესე. მგონი გამოდის, მგონი გამოდის. არ ვიცი, მაგრამ მგონი მაგიდასაც დავწვავ, სახლსაც დავწვავ და ყველაფერი ცეცხლში იქნება. ვაფლის სუნია. ვაფლის სუნი მცემს ხალხნო. რაღაც შავი ბოლი არის. ალბათ დაიწვა. ვაიმე ცხელია. მზად იქნება ნეტა? როგორ გავიგო მზადაა თუ არა? შავი ბოლი არის. ალბათ უნდა გავაღოს ეხლა? ვაერთო ჩემ მეშინია მის გაღება, რადგან მზადდება. მზადდება, კიდე უნდა. ჯერ არ არის შემწვარი კარგად. მართლა გეუბნებით ვაფლის სუნი დგას. რა მაგარია. ხელები მეწვის. მაგრამ ვაფლის სუნი დგას მართლა. მაგრამ არ ვიცი, იცი ამას შევჭამ თუ არა. რაღაც უკვე. დამწვრის სუნი არის და კაია ნეტა? მოდი გავაღლოთ, ხო? რთულია. ხედავთ? აბა რო ამოვიღო იქიდან. ამოვიღე. ნუ მინდა გითხრათ, რომ ცოტათი დამწვარი არის. Anyway, ხო, დამწვრი სუნი აქვს. დამწვრი სუნი აქვს. აზრი მაქვს, უფრო მეც ჩავასხავ. აა, ცივია უკვე ეს, რა მაგარია. ცომი რო დამიმთავრდა. თავიდან უნდა გავაკეთო? ვეღარ დავებით ახლა? აი ესე. ხურავთ. აუ, არასწორად გავაკეთე ცომი. დავწვა ყველაფერი. <laughs> აი რას ვაკეთებ პარასკევ დღეს? <laughs> აი დროის გატარება. შავ ბოლოს ვხედავ. არა მგონია რომ ეგ კაია. Oh my goodness. ვაუ, მაგრამ მაგარი. იცით რატო გამოვიწერე? ნამდვილი მინი სავაფილეა, <laughs> ესე ვთქვათ. რადგან პლასმასისგან არ არის გაკეთებული, რაღაც ჟეშტია, არ ვიცი. ო, მაგრამ ხელი, თითები ცხელია. ძალიან ცუდი სუნი დგას უკვე, <laughs> მინდა გითხრათ. არა მგონია რომ ასე უნდა იყოს. ცხელია, რატო ცოტი ცხელი? მაგიტომაც ტაფას აქვს ხის სახელური გაკეთებული. ხელებს არ დამიწვავს. გავაღლოთ აბა, აბა იღება? <gasps> ცოტათი შავია. <gasps> I'm so stupid. აუ დამივარდა, ამას არ შევჭამ. ხედავთ? შავი რაღაცეები <laughs> მაქვს ხელზე. ამ ვაფლისგან, ან ამისგან, არ ვიცი. ხო მგონი? ვაფილესგანა. კვამლის რაღაც რო არის რა, ხო იცით. მოდით ეს გავსინჯოთ, აბა. ვსინჯავ აი ამას პატარას. მარილი არია პროსტა. შაქარი ხო დავამატე. ცოტა უნდა შაქარი. Not bad. აზრი მაქვს, გავაკეთოთ ომლეტი. აი, ომლეტისთვის დაგვჭირდება ზეთი. ეგრევე აქ დავასხავ. ძალიან ფრთხილად, ძალიან ფრთხილად, ძალიან ცოტა, ცოტა. ცოტა. უნდა გავაცხელო, ხო? <gasps> გაცხელდა მართლა გაცხელდა. ვაიმე იწვის, ისევ იწვის, ესეც იწვის. მე თუ ჩემ მეშინია. საღებავი სუნია პროსტა და კაია მართლა თმებითაც აი ესე ჩაყარე კვერცხი. ისეთი პატარა ლაფად კარი რომ დრო უნდა რა, ხო ხვდებით ეხლა. ჩემ ბრალი არ არის, დრო უნდა პროსტა. ეგ არის, ეხლა გავაკეთებ. იწვის! კაი, ზუსტი სიტყვა. ვერ დაჩევა. ვაიმე მართლა? რა საყვარლოა! გადმოვაბრუნო? როგორ გადმოვაბრუნო? აი, არ გაიმეოროთ ეს ილეთი. ჰოპ, ჰოპ, ბიჭო არ შვება. არა უშავს, ჩვენ ამას მაინც არ შევჭამთ ხო? გადმოვაბრუნეთ. რა მაგარი არის. შეგვიძლია? ვაიმე არ ვიცი ამ ბოლს ხედავთ თუ არა შავ ბოლს. რა მაგარია ღმერთო. აუ ეს იმედია ჩანს კამერაში რა. ანუ ესე რაღაც შავი გამოდის რაღაც უკვე. აი რატომ? საღებავი გადასდის პროსტა. Damn. უ ძალიან ცუდია რომ არ მაქვს მინი თეფში. აუ რა. მინდა მინი სასარგებლო. შეხედეთ. კვერცხი გამოვიდა მართლა. გავსინჯო? არა, მე შენ საავადმყოფო წამიყვანს მერე. ბავშვი რო ყოფილიყავი, ესე დავამზადებდი კვერცხს და ვაჭმებდი ჩემ კატებს. კიდე ერთი რაღაც მინდა დავტესტო, როგორი ვაფლები გამოვა აი ამ პაწუკაში. რაღაც სხვანაირი რაღაცისგანაა გაკეთებული და მაინტერესებს ძალიან. კაი, გაჩვენებთ თქვენი ხათრით. ნახევარი გადამივარდა ყველაფერი. ნახევარი კი არა, ვაფშე ყველაფერი. ესე. ჩანს არა? ნახეთ რა მშვენიერი კონსისტენცია არის ვაფლის. ვაფლის ცომის, ხო? შეხედეთ. ვაუ. აი ამას ჩავასხავ ეხლა. როგორ არ ვიცი. Do you see that? როგორ უნდა დავიჭირო? აი ესე? თითების გარეშე დავუშვები მაშინ. მაგარია. მე დღეს მთლიან სახლს დავსვამ. არა უშავს, რადგან ჩემი არ არის. ო, არა. ეს შითინგი გამოვიდა. ამდენი ხანია ვწვავ და ვწვავ. ეს გამოვიდა. ის გულებიანი გაცილებით ჯობნის. არ გამოვიდა პროსტა აქ, რატო ერთი? ამას პროსტა გადავაგდებ, რადგან იმენა გაფუჭდა. იმენა ხლამი არა მოკლედ. ამაზე მე დავამთავრებ ამ cringe ვიდეოს. მაგრამ კაია, ეს ორი მაინც მუშაობს, კვერცხი მაინც გამოგვივა. იმედია რაღაც მოგეწონათ ამ ვიდეოში, მაგალითად მე ამაზე დაგემშვიდობებით, შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში, ნაკლამდის. რა ვუყვე ახლა ამ რაღაცეებს?.